Salam Shvidobis, Mogisal Mabit, Kunhurat, Solidarobis Platformas, Eskalharut Gadacema, Didi Gadacema, Kuiris Mimohilvit, Černogorsk Autis Dakver Ditrom, Kardemisaro Tele Terebisa, Čuan Socialor Mediašic, Aktivurat Vapi Reptrom Vihod, da, și Sabavisa, Čuan Smenac Gamam Cerc, Kodam Platforma za Sada Čuan Vart, Eskneba Facebook Live, tu YouTube Live, a sebe, Eskneba Tsuadri Epšis, Sašoleba, Čuan Smenac Dama Urbos, Micoros da guismiras. Cioi intrăm de la Didi Gadacemis, Tomre Bearian, Gheorghe Mdivani, politologi, cioi ni organizații, sa se ve. Activuri, ceuriți, megobariți, da, și să vă misat, euri stumari gahlau, Džaba Čankuetadze, cioi ni organizații, serterti lideri, juristi a se ve, da, cioi intrăs, ce-mi ta netat, bună brevia, cioi în cuicneba, să tot cu irișe paseba, Vă im tavar, sakit hebze, vi s-au obrept, magram, nu s-a interesat, ce-n call to scondes, stil optrom, tanum de orubi, hot, vă im activ, sakit, se vi s-au obrept, me obrat, get with Cinasar, bicio, mogu să-l numesc, i devert hel, i devert hel, da, Cinasar, mi da, mai smeg, git hratrom, zita, tratmona, ce-n șeve, hebit, ramudinime sakit, nu, Im muzraoba ze da, sa eto nacional muzraoba romsac kvia da ima damienebs da mat kompleksebze vi saubrebt da mat es rusofobi organskobebze, sa eto chevadarebt tu ratoma is da maits ekhla akhla aseti da 2008 cals rato arkonat aseti ganskobebe mitumetes sadgats logikats akhlos iqo da mitumetes radgeshi chavardit im rusetan rome rusetanats tsdilobt qolo shemtkhovashi chven da sva danacheni mitsase fikrobs ravas urtertobebi dalagdes tore es arare martivi Arts martevi mezobelia ჩვენი ეს კარგად ვიცით. Მეორე საკითხი გვექნება ჩვენ გარკვეულწილად დასავლეთის იმ ნაწილზე, იმ პოლიტიკოსებზე და იმ ელიტაზე და მათ დამოკიდებულებაზე ჩვენთან მიმართებაში და მათ ზეწოლებზე ასე ვთქვათ. ასევე რომლებიც არიან მოქცეული იმ პროპაგანდაში რა პროპაგანდაც ჩვენ კი არა აგერ უკვე ევროპაშიც და ღიათ ამობენ და ევროპელი მოსახლეობას და მოქალაქეებს რომლებიც იმ ქვეყნებში ცხოვრობენ რომლებიც პირდაპირ პროტესტებენ რომ არავითარ შემთხვევაში ომში არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩაერთოს მათი ქვეყნის ლიდერები ამაზე ვისაუბრებ და მესავე იქნება ეგრეთ წოდებული კანდიდატის სტატუსი ნუ რატო ვიჩაგრებით მართლა ჩვენ მითუმეტეს მოლდოვას და უკრაინის ფონზე როცა ყველა ასპექტში ბევრი რაღაცაში წინ ვართ ვიდრე მოლდოვა და უკრაინა გასაგებია უკრაინას დღეს ომი აქვს მაგრამ რაღაცა მყარი ლოგიკა არსებობს და პრაგმატული პოლიტიკაც Îmi s-a șoleba mai sună condensor, tkvat, ca să-și eleba armă cu țel, magram, tkvat, ro, ce un vim s-a hureb de dihane. E sa mi tezi si, magram, vidi ne-am azi David, scăt, mi-da, nu ar șemezi de argamul, ehma urot, am mi-tu metes, ceaba, Gheorghe, Orive, Akhart, vinț, ravici, ce unii organizații, egidit, da, tertim tavare partneri, inforum, istromele, zruseci, Moscov și șuide, kember, ședga, sa, urim tavare, sa, kit, hiro, prenebis, adgina, da, vizebis, moxna, nu am asta, dacă au și rebit, Lavrovic განცხადება ვნახეთ გუშინ რა განცხადებებიც მოყვა რა საერთოდ რა სრულ სისულელში გადასული ნახევარი საქართველოს ის პოლიტიკოსები რომლებიც ის მოსახლეობაზე ვრომობ და აი ფრენების აღდგენა და არ შემიძლია არ გამოეხმაროთ რა ქვია პრეზიდენტის განცხადებას თუმცა ვიდრე ამას ვიტყოდე მინდა ასევე ხაზი გაუსვა ერთ ფაქტორს Salome Zurabishvili გამოირჩევა ყოველთვის თითქოს რაღაცა გონივრულ რაღაცა რომ მოხდება საერთაშორისო თემას ეხება ეს თუ ჩვენს შიდა პოლიტიკას თითქოს რაღაც გონივრულ პაუზას იღებს რაღაც ესეთი სტილი აქვს რა ამ ქალს რომ რაღაცა აი თითქოს გეგონებო რა იცი ეგრევე გიჟივით მაპატიეთ ამ ტერმინს არ მივარდება მაგრამ ნუ სამაქიეროდ მე რომ ველოდებით ისეთ რაღაცას დააბრეხებს რომ საოცრება აი რა დააბრეხო ამჯერად დღეს Man, ეგრეთ წოდებულ ლავროვის ნათქვამზე. Პრეზიდენტი კალბატონი პრეზიდენტი ამბობს, რომ მე არ მივესალმები რუსეთთან ფრენების აღდგენას, ამის მაგივრად თავრობა უნდა ზრუნავდეს ქვეყნის რეპუტაციაზე, კატეგორიულად პასუხობდეს გაჟღერებულ ბრალდებებს საქართველოს გზით სანქციების გვერდის ავლის შესახებ. Ნუ კალბატონი სალომე ზურაბიშვილი არ მიესალმება ამას. Ai, პირველი მივბილოთ მინდა ამაზე კომენტარი გააკეთოთ, ჯაბა, იგივე გიორგი და შემდეგ დავიწყოთ. Ნუ აი ფრენების აღდგენას პრეზიდენტი არ მიესალმება.
ვერ ხედავს, არ ხედავს კონტექსტს, არ ვიცი ასეში. მოდი, მოგესალმებით, მივესალმებით ჩემს მენელს. პირველ რიგში ხმამწუხარებას გამოთქვამ ამ უბედურების, რაც დატრიალდა და არ ვიცი ხა რა დავარქვა იმ ტერორისტული აქტი. მაბატონო, ხო საგარეჯოში მომხდარა. საგარეჯოში საშინელება, მთელი ერის ტრაგედია კი არა, პლანეტარული მასშტაბის ტრაგედია, მსგავსი ტერორისტული აქტი მე არ გამიგია ჩვენ ქვეყანაში და არ ვიცი რა ამ უბედურების ფონზე ამდენი რაღაცა ის როგ ესმის ნეგატივი და ამხელა უბედურება ნუ გადაფარა ყველაფერი ახლა დღევანდელ დღეს. პირველ რიგში გარდაცვლილების ოჯახებს უთანაგრძნობ და უსამძიმებ. ეხლა რაც შეეხება მერაბ თქვენს ნათქვამს ფრენებთან დაკავშირებით და ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის გაკეთებულ განცხადებას. მოკლედ ჩვენ გახსოვს რომ როცა ჩავედი ჩვენი ორგანიზაცია როცა ჩავიდა და შევხვდით პირდაპირ მე რა არაერთხელ გავაკეთე მაგაზე განცხადება და იმიტომ არა რომ ეხლა მე და მერაბს მეგობრობა გვაკავშირებს და ერთ იმაში ვართ ერთ ორგანიზაციაში რომ მერაბმა დააყენა პირდაპირ ესეთი საკითხი პირდაპირ მიმართა დუმის დეპუტატებს რომ ჩვენ ჩვენი შეხვედრას უნდა კონდეს კონკრეტული მიზანი ყოველ დაუფარავად ღიად ეს ყველაფერი პრეს კონფერენციაზე ამ ყველაფერს იღებდნენ რომ ჩვენი რაღაცა ვიზიტი არ იყოს თვითონ მოსახლეობაში დობის მანდატი და არ იყოს რაღაც ეფემერული რომ რაღაც პოლიტიკური ეტიკეტი კონდეს და სხვა წიახსვლა კონდეს ჩვენ ამ ვიზიტს რუსეთში და პირდაპირ დააყენა რომ ჩვენ რა ვთავაზობთ თეორიულად ნუ გასაგებია ნაბიჯები უნდა გადაიტანოთ მაგრამ პრაქტიკულ ნაწილში რა გვაქვს რომ აი ჩვენ უკან დაუბრუნდებით და ჩვენი მეგობრები და ჩვენი მოსახლეობა შეხვდება ანუ რა რის თქვენი შეხვედრის მიზანი რა იყო და მიზანს ჩვენ როგორ პასუხობთ ხო პირველ რიგში საწყის ეტაპზე რაც არის გადასადგამი პირველი ნაბიჯი რაც ჩვენი დიპლომატიური ხიდის რეკონსტრუქციას ეფუძნება და საჭიროებს ეს გახლავთ პირდაპირი ფრენები და რატომ მოსახლეობისთვის მერე ჩვენ რატო ვითხოვდით ამას და შენ პირადად რატო დააყენა ეს საკითხი განუმარტოთ ცოტა მოკლედ რა და გასაგები რო იყოს მოკლედ მეგობრებო ჩვენ აღარ გვაქვს პირდაპირ ისი დღეს ეს გირჩის სექტა გამოვიდა ეს მათი ადეპტი ვიღაცა და ჯორჯიან ეარვეის აგინებს ნენო პირდაპირ ისებსო მტერთანო ჯერ ესეთი სახელმწიფოებს შორის ომები ყოფილა და პირდაპირ მიმოსვლა რუსეთ და უკრაინას შორის და საომარ ვითარებაში ქონიათ პირდაპირ მიმოსვლები ნუ ეხა ცალკე საკითხია ეს მაგრამ მოკლედ და ატეხის ერთი ამბავი და ჯორჯიან ეროვის აგინებდნენ რომ ჯორჯიან ეროვის დედას და ბანეს ეს პრიმიტიული ზურა ჯაფარიძის ფსევდო ჯაფარიძის უკასრავად ზურა ფსევდო ჯაფარიძის ეს ის არის მათი ანტურაჟი რა და ეს ნაცნობი პიარ ტექნოლოგია ეს ბანერზე დაწერა იმის შეგინება ეს ნუ ეს ანუ სხვა რა უნდა დავარქვა და ნაცნობი მათი პოზა კიდე ხო ნუ მათი პოზა ნუ ეხლა ხო ნუ აი ერთ ხაზზე ტრიალებენ ერთი ტრიადა ნუ რაც აქვთ ეხლა მაგათი შეფასება ზურა ჯაფარიძის როგორც კაცის შეფასება როგორ უნდა გააკეთო და მითუმეტეს პოლიტიკოსის და ნუ ეხლა ეს ძიშოური ბოდიშ დიაფასიან ნუ იმას მიმართეს ხერხს რაც აქვთ და აგინებდა ჯორჯიან იაროს და მოდი ეხლა განუმარტოთ მოსახლეობას რა შეასახა მეგობრებო ეხა ჩვენ სანქტ-პეტერბურგშიც ვიყავით და მოსკოვშიც ვიყავით და ასე თუ ისე ფრენებს გავიცანით და რა ხდება. დაინტერესებული რატო არის ქართული მხარეც ამასთან დაკავშირებით. ეს მარტო კომერცია და ბიზნესი არ არის. მე და მერაბს აეროპორტში დახვდნენ შეხვდნენ ეს რიგითი მოსახლეობა რომლებიც რუსეთის საქართველოს მოქალაქეები არიან და მოსკოვში ცხოვრობენ ან ოჯახები აქვთ. პირდაპირ ფრენა 2 საათი და 15 წუთია თბილისი მოსკოვი პირდაპირ ფრენა რაც ხო ბილეთის ფასი 300-მდე ბატონო ბილეთის ფასი მეყობდა იყო $300 ხო დღევანდელ დღეს რა ხდება $1000 ხო არის გადაცდები დაახლოებით აი შემთხვევაში ხა თუ ჩქარაგინა და ხვალდაზე გინდა $1000 შეიძლება აცხადოს ხო $1000 ხდება პლუს ამას ჩვენ გვიწევს ეგრეთ წოდებული გადაჯდომა მიდიხარ ან სასომხეთიდან ან ბელარუსიდან ხო ზირთადი მოცემულობა ეგ არის ბიუჯეტი შეება ნაკლები თანხა საქართველოს მოქალაქე იხდის მეც დრო ჭირდება მეტი ანუ ყველაფრის ჩვენ როგორ გითხრათ კომპენსირებას რაღაცის ხარჯზე და მინიმიზაციას დროისაც და ხარჯისაც ჩვენ მოახდენთ თუ პირდაპირი რეისი ვექნება რუსეთ მოახდენთ იმ 800,000 ადამიანს თან ეხა არ დაგავიწყდეს რომ თვითონ გამოიტანეს სტატისტიკა რომ ყველაზე მშვილი ტრანში გადამორიცხვა ეს განახორციელეს რუსეთიდან და ანუ აღარაფერს მომ უძრავი ქონების შენახვაზე ოღონდ ეხა ამათმა ხო იცი ეხა იმას რა ქვია ქოთას საყურეს ყველა მხრიდან გაუკეთებ ამათ რა უპოვეს ეხა რომ აი რუსული ჰიბრიდული ომი თუ არის რაღაც სისულელ სახელებს რა როიცა ამ ფაზაში გადავიდა რომ უკვე უძრავი ქონების შესყიდვით აპირებენ საქართველოს ოკუპაციას და იმაზე აღარაფერს ვაუბნოთ ხო რომ ეროვნული ვალუტა გამყარდა ნუ აი ხა რა ქვია მოსახლეობაში
გარეულათი გახსნა ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამ პირდაპირ რეის რაც შეეხება, ხო, ჩვენ გავაკეთეთ განცხადება ამას დაკავშირებით, რომ დროის და ხარჯის მინიმიზაცია ხდება. იქ ცხოვრები 800,000 ქართველის ბედი ვისაც არ განაღოლებთ, უკასრო ჩვენ საერთოდ არ გვაინტერესებს თქვენი პოზიცია. ისინი ჩვენი თანამოქალაქეები არიან და ამ ადამიანებმა საქართველოს ბიუჯეტს შეუქმნეს გარკვეული მონოლითი, რომ მცირე ბიზნესი გინდა თუ ტურიზმი გინდა თუ იქიდან განმოგზავნული თანხა გინდა, მათ მოახდინეს ერთგვარად რაღაცა ბიუჯეტში, ანუ თან ეს ის ეკონომიკის სტიმულირება, კასო თავის სახელი დავარქვა. ეკონომიკის კი, სწორი ხარ და ყველაფერს გიორგი მაგას რო თავი დავარქვა. რა პერიოდში, რა დროს? რა პერიოდში? ომის დროს, წარმოიდგინე. მანამდე პანდემია არ დაგვავისეს, კასო. ნახელა დევალვაციის წინაშე დგას, აი მაგალითად ბალტიის პირეთის ქვეყნები, ხო? აი უკვე კატასტროფული სიტუაცია არის. 15 ჩვენ თუ აქ ორნიშნა, რა ქვია, ეკონომიკური ზრდა, იმათ აქვს სრული დევალვაცია და რეგრესი მაგალითად. და აბსოლუტურად ფლე ემიგრაციაშია ყველა წასვლა და უბრალოდ როგორ რაღაცა არის, ეს შეხედეთ, აი ამას ეხა ეს ბაბლი ვინც ყავს ნაც მოძრაობას თავიანთი ამ არასამთავრობოები თუ ამ წრეზე ამ მათი ანტურაჟით ახდენენ რაღაც გენერირებას ამ იდეო იმის რა ქვია ნარატივის, რომ იცით რუსეთს კაცო მთელი ცივილური სამყარო თუ რაღაც იდიოტობებს რო იგონებენ ყველა ის რა ქვია სანქცია სადებს და ჩვენ მათი გვერდით უქმნით კომფორტულ პირობებს. აი ერთი ერთში გამოიორა სალომე ზურაბიშვილმა, რასაც ისინი საუბრობენ. ანუ ჩვენ რას გვეუბნებიან, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს იქ ცხოვრები ქართველები, ჩვენ არ გვაინტერესებს ამ ქვეყანასთან მიმოსო, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ჩვენ ჯერ ესეთი რა მნიშვნელობა აქვს, ხა პირდაპირ რეისებზე თუ ვლადიკავკაზიდან შემოსვლელები არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი და ამის გამო ძალიან დიდი საცობები იყო და გახსოვთ ხო რა ხდებოდა მთა გადაადგილებაზე და თუ მეტეო მზარობაზე არ არის ჯაბა. ქვირთ ბრუნვა და კაი აგზავნილები და მილიონი რა მნიშვნელობა ხა ნავით შემოვა, მანქანით შემოვა, სახმელ აი რა მნიშვნელობა. ანუ პირდაპირ გამოდიან და რას ამბობენ, ისე რთულბი ბიუროკრატიო, ანუ ბიუროკრატიის გართულებას ითხოვენ, რის საპირწონედ, იცი? რომ არა პატრიოტულია და იმ რაღაცა სანქციების სულელური პაკეტი, რომელსაც ანუ უკვე დასავლეთშიც ახლა მე იმ დღეს ვკითხულობდი, ნუ Fox News-ზე ხო, ანუ ის კაცი პაკერი ხო სასწაულებს ატარებს და ყველას რუსეთის აგენტს ჭარბს. ნუ ვერაფერს ვერეუბნებიან და ვერაფერს, იმიტომ რომ უკვე აშარჟებს ამათ ბოლომდე, იმიტომ რომ ვისაც რაღაცა პრაგმატული ან რაციონალური აზროვნება გააჩნია, ყველა არის რუსეთის აგენტი და უკვე ამერიკაშიც ახლა ნუ ისეთი სიტუაცია თუ უკვე ნელ-ნელა რაღაცა ინტერნეტ მედიებმაც დაიწყეს დასავლურ პრესაში ამაზე დაწერა, იმიტომ რომ იქა ეხა ყველგან არის ოპოზიციურ შეხედულებს ქონე ადამიანები, მით უმეტეს ეხა დასავლეთ ევროპაში, ხო და შესაბამისად ეხა სალომე ზურაბიშვილი აკეთებს განცხადებას, რომ არა პირდაპირი ფრენები არ გვინდა, იმიტომ არ გვინდა რომ სანქციების გვერდით და რაღაც სისულელი თუ გვაქვს სახმელი თუ მიმისვა, თუ გვაქვს საზღვარგარეთ, ანუ რა მნიშვნელობა ხო თვითონ არ შემოვა თუ მაგა. ხო, ჯაბა, დიდი მადლობა. გიო, იგივე მინდა კითხო, მაგრამ რაღაც მინდა დავამატო რა. აი ამის ფონზე რა ჯაბა მე ხა თქვა? და ის ხალხი, ვინც ამას იძახის, რომ რუსული, ჩვენ რუსებს ვამდიდრებთ, ომს ხელს უწყობთ. მაგალითად, ის გარეწარი ვაშაძე, თურმე, ვინას აქირავებს მარტო რუსებზე? რომელი ვაშაძე? ჭიჭე, ჭიჭე ვაშაძე. არის ის ამბავი? ეს გარეცხი. გუშინ და გუშინ წინ მთელი სიუჟეტები გადაუღეს. დგმურები ყავს რუსები და თურმე მხოლოდ რუსებზე აქირავებს, იმიტომ რომ იცის შესაბამისად. ეს ნობილი ამბავია, მერაპ, ეკი არა, ეს მიდგომა და ორმაგი სტანდარტები. აგერ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რუსოფობი ვინც არის? თამარ ჩერგოლეიშვილი, ხო? როგორ მიყიდეს თავის პროექტი რუსულ გასპრომ მედია სახელმწიფო კომპანიაში? ეგ არის ერთ-ერთი კიდე. თავის არესტონო მედია პროექტი მიყიდეს თავის დროზე იმას გასპრომ მედიას და რავი, რამდენი რაღაცის გახსენება შეიძლება. ნუ ხოშტარია კიდე, აგერ საერთოდ ერიცხებოდა და როგორ ფულს იღებდა? მე გამოვიდა როგორ რაღაც, იცი რა? მე ამას რუსებს ფულს ვართმე, ანუ ვახევ, ვასუსტებო. ვასუსტებო და თქვენო კიდე მონები ხართო, ჩადიხართო და ფრენები აღვიდგინეთ ის. აი ამის ფონზე როგორ შეადარებ და შენი ანალიზის მაინტერესებს თან სალომესაზე? სალომესაზე რა შეიძლება? მე სალომეზე თავიდანვე არ მქონდა დიდი წარმოდგენა და ამას ვამბობდი კიდევაც. სალომე არის პრინციპში ყველაფერს თავის სახელი რო უწოდოთ, ყოფილი საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს რიგითი ჩინოვნიკი, შეიძლება საშუალოზე ოდნავ მაღალი რანგის დიპლომატი. აი ეს იყო მასი მისი ცხოვრებისეული მიღწევა და ის რო გახდა ის საქართველოს პრეზიდენტი, დიდი წვლილი და დამსახურება მიუძღვის ქართულ ოცნებას, ხო, მათ დაუჭირეს ხარი ესე აქტიურად, ხო, მეორე წრეში და სწორედ მათი, ხო, მეორე ტურში ხალხმაც ატყობა. ეხლა რა განცხადებაც გააკეთა ზურაბიშვილმა, ის არის აი, რა ვიცი, პოლიტიკური უმეცრების გამოვლინება, რას ნიშნავს, რომ ქართველები ისედაც ახერხებდნენ ჩამოსვლას. მე ნაცნობები მიმყავს, $2000-ზე მეტი უჯდებოდათ ჩამოფრენა, ან ვიღაცას ვიღაც გარდაეცვლება, ან ახლობლების
Sadrac, ai joba magnișna, ruasi, atasamne. Ho, nu, 8 milioane de mergeobzi și cipri. Etnicuri, cartul e bise, vin schorob, rusezi teritoriul. Imati nacel, iar iz rusezi smokalake, nacel, iar iz sacartul smokal. Nacel, iar iz gormagi mokalake. Am halk, zalien cartul e bulikona, te-ai scoilamicis. Tan, e scoilaperi mohta, prenebis gaukmeba, gaurilovis, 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 Rogorit ca sa acasuli, sa bajose da, modit da, vinuri ciocnita da, ma pati e tertat gheze gocenita. Ugrau da, ganshoiba, mașin, garko uțilat, kondat politikuri pasu gizgeblubă, cimitor heli supleba șe iqune. Da raționaluri azrone ba machina ne ikozusta. Azrisis kondat. Odnaui. Odnaui. Echa am șuie întrebași, rați uaresia sa kartuelostui, da kartueli halusului, uketesi amatui, ese tamășobe nesenitore. Realurat, dres, oela pesrotaui dava nebot, ყველაზე დიდი რუსოფობიური აი ამ განწყობებით ჩვენ საზოგადოებაში გამოირჩევა ის ხალხი ვისაც აქვს პირდაპირი კავშირები რუსეთთან და პირდაპირი ბენეფიტები რუსეთთან. ოღონდ შავი გზები და შავი ხმელები და ასე. აი რუსეთს მოქალაქე ის კი არის. აი ეს კითხვა მიდა ეს თიჩი ჩამოვაყალიბო მართლა აი შენ ახსენე რუსოფობიური. აი ახლა სხვა ასეთ კითხვას. რატომა ნაციონალური მოძრაობა ბევრად უფრო რუსოფობი რუსოფობი დღეს ვიდრე 2008 წელს იყო. 2008 წელს ყველა ლოგიკით აი იმ დროს ხელისუფლებაში ყოფი რუსეთს ომი გამოუცხადა ესეთ მუჭ უნდა ყოფილიყო მეტად რუსოფობი. თუნდაც ის შედარება რაც შენ მოიყვანე 2008 წელს მერე მოუხსნა ვიზა, 2008 წელს მერე დახვდა მთელი იმას საზღვარზე და კიდევ ამასთან ერთად არ დაგვავიწყდეს ჩვენ და რა ეს რაღაც ერთგვარი კომპლექსი ხო არ არის რომ აი უყურო რაღაცა კიდე ის ხომ არ არის უფრო მეტად რომ დღეს კარგავენ ფაქტიურად ფინანსურ გავლენებსაც იმიტომ რომ უკრაინაში მათ ბიზნესები აქვთ და ეს ჩვენ კარგად ვიცით ხრეშატნიკი სერიოზ ხო სერიოზულ ბიზნესებზე ლაპარაკი აი ხო ჩვენ თუ გავიხსენეთ ალბათ აი მართლა ეგრეთ წოდებული ხრეშატი გზედა ნუ ინტერესები ფინანსური წყაროები პოლიტიკური აქტივობების გავლენას ხო არ კარგავენ იმიტომ რომ ბოლო ბასტიონი ხო არ არის რატომ არიან დღეს უფრო მეტი რუსოფობები თან უკრაინასთან ომის Ucrainii sunt și upro magari patriote bi agmoșten. Vitele Twitter să cuta romși conda taka. Da ți tot hice gaicse. Ra fenomenia e zgioaș tu ce gili aro guitx. Es modis realurat aim radicaluri zalebisgan. Se ha chuen ro avigot sazugadoebashi. Kho ekha shepatseba znelia da amis gazomvat zanzleli ikneva, mara chuen kho amas kargat khedavt ro sazugadoebashi zogarat ar ari rusopobiuri ganzquba. Magram es ai am amati radicaluri jgupebisgan ikneba es igive Da, naționalul Mozrao, tu scoase arasam taurul, patara organizației. Da, bodi, pseudo-eronule, da, pseudo-eronule. Amit, hdeba cultivireba. Rato hdeba, e hamis cultivireba. Imitoro, este ni hdebian, zaang arga, te tragați, is economicuri, este ghi, pusti, rascona, sakartvelos, inacels. Da, is ornișna economicuri, da. Mețila tari, Rusetidan, Belarusidan, da, Ucrainidan, naklebat, შემოდინებული მოქალაქეების იმათი მოქალაქეების დამსახურება იმიტომ რომ როგორ მუშაობს ეკონომიკა ანუ არის მულტიპლიკაცია ხო რომ ჩამოდიხარ და რაღაცას რომ ხარჯავ რესტორანში მე რე ის ხარჯავს ეს მიდის ანუ ეს არტერია რომელშიც ეწოდება მუდმივა თავის რაღაცა ნაკადით ჩვენ რო ცალკე საუბრო თემა იქ მცხოვრები ქართველების მიერ ფურადი გზავნილები ხო რომელიც რეკორდულ მაჩვენებელზე იყო როგორც ზაზამ ჯაბა მაღნიშნა შესაბამისად ასევე იქიდან ჩამოსული 2 მილიარდ 500 მილიონი იქიდან ჩამოსული მოქალაქეების მიერ ძალიან დიდი მასშტაბით ხდება ჩვენი ეკონომიკის ბუსტინგი. ახლა ჩვენ შევილია ვიმჯელოთ რამდენად სამართლიანად დაწილდება ეს დოლარი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს უკვე ცალკე სასაუბრო თემა. ის რომ რეალურად ლარი გამყარდა, ის რომ რეალურად ესე იგი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა, ის რომ რეალურად უმუშევრობა შემცირდა, ის რომ რეალურად რაღაც პოზიტიური ძრები იყო, ეს ირიბად არის აი ამ ხალხის დამსახურება და თუ ინტერესი თუ უდიდესი მათი თუ მოხდება პირდაპირი ფრენების აღდგენა თუ მოხდება პირდაპირ ეს კიდე უფრო გაიზრდება ხო არა ამ ლიბერალებს არანაირი ის არ აქვს დაუშვით მარჯანიშვილზე რო არის არაბული და თურქული ისინი ხო კონდეთ რუსებსაც თავისი თავისი ისინი კონდეთ კაცო ბარები და რაღაცები წვლილიში აქვს რაღაც იგივე რაღაცის განვითარებაში გადასახადები ხდიან იმათ იმაზე არ შეიძლება ვიფიქოთ რა ჯაბა მთქო რა აი რუს ექსპანსიას მოახდენენ მასე თქვა ნახევარი თურქების არ ეგერ პლეხანოვი და რატო არ ფიქრობთ რომ ფინანსური დაკეთება ლიბერალებს ხო ახასიათებთ ორმაგისტანი ყველაფერში ახასიათებთ აქაც ახასიათებთ
Da, ასევე Salome Zurabishvilis, განცხადება, განცხადება იმეორებდა კელი დეგნანის განცხადების პათოსს. Ხო, კელი დეგნანი ზუსტად ერთი. კი, მაპატი სორი შენიშვნა. მანამდე კელი დეგნანმა გააკეთა განცხადება. აი შენ თუ გააკეთეს განცხადება, წაიკითხე და ეგეც შევაფასო. ხო, აი აუცილებლად წავიკითხავ, ძალიან საინტერესო. აი კელი დეგნანის განცხადება. კელი დეგნანის თქმით და სწორედ ამას მოყვა შემდეგ Salome Zurabishvili. კელი დეგნანის ფიქრობ ქართველების უმეტესობას ურჩევნია რუსეთმა გაიყვანოს საკუთარი ჯარები აფხაზეთიდან, ვიდრე ფრენების ადგენა. Რაკონა ურჩევნია ქართველების უმრავლესობას, მაგრამ არა ვინაბობს რა ურჩევია და ნეტა ხვალვე იყოს, ეგრო არცეთი ჯარი არის დღეს. დავიწყოთ იმით უცხო ქვეყნის ელჩი. კი ბატონო. ნებისმიერ ქვეყანაში ცოტა ის არის, რა ვიცი, აი ბოდიში უყურეთ. მოცა დაამთავრებინე, ანუ ცოტა აი არ ვიცი ამას ზუსტად რა დავარქვა კორექტული რო ვიყო, რომ ანუ შენ ამ ქვეყნის მოქალაქეების და მოსახლეობის უმრავლესობის სახელით ლაპარაკის უფლებას რო აძლევ თავს. და ერთია მაგას და მეორეა კიდე რომ თავზე ლაფსას ხავ რა. და მეორე რა ესეთი ტონით იყო საუბარი რომ ვაიძულებთო საქართველოს ხელისუფლებას დაემორჩილონ სანქციებს. და კელი დეგნანი, ეხლა როგორ გამოიცა ბიჭო, ნახეთ, ეხლა განსაკუთრებით ვინც უყურებს ეს ლიბერალური ხო, ლიბერალური ბაბლი ეხლა, ვინც გიყურებს და ვინც ზათარი რო ხვაზეკ ეხლა დავაი და რეპორტონ რო ნახე რა თქოს. თქვენ ორ უჯრედიანებო არც კი. თქვენ მართლა სრულო დებილებო. მინდა რაღაცა გითხრათ რა. კელი დეგნანს როცა ვლაპარაკობთ ამერიკელ ხალხზე არ ვლაპარაკობ. რაც უნდა თქვენ თქვათ რომ უი ამერიკის ამერიკის ისტორია კი. რაი ეხლა ვეგეური. გიორგი მდივანი ხო, აი და ჯეკერუანზე და ამაზე. ჰემინგუეიზე ვლაპარაკობ. ხო, არა, რატო უსვავთ ხას, იცი რომ თქვენ მაინც კი რაღაცას იტყვით, მაგრამ რატო უსვავთ ხას? ანუ თქვენ გაგასხვებით. კელი დეგნანი არ არის გამომხატველი, კელი დეგნანი არის პოლიტიკური თანამდებობა, რომელსაც ხო, ელჩი, რომელსაც გამოხატავს. როცა კელი დეგნანს რამეს ვამბობთ, სწორედ იმ ნაწილში ვამბობთ, რაც მას ეხება და ჩვენ კელი დეგნანს ასე ვაკრიტიკებ, არ ვაკრიტიკებ და არ ვამბობთ ამერიკულ კულტურას, რაღაცა რომანებს, რა ქვია, მობიდიკებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მუსიკას და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც სვავთ ამ კითხვას, ჩვენ კითხვებით ვარ დავსვით. აი მართლა მე მონობა. აი ერთი კითხვა და მე მინდა დაგვიწყო და გააგრძელე ჯაბა. შეიძლება ეხა თუ მოიხსნა ვიზები, რო განცხადებაც სავიზო რეჟიმი უფრო სწორედ, იმიტომ რუსებს ისედაც მოხსნილი აქვთ ჩვენ მაყურებელს, რომ რუსები ისედაც დაუპყრობლებლად, რუსეთის მოქალაქეები დაუპყრობლებლად შემოდიან საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს მოქალაქეებს აქვთ ეს დიდი ისა პრობლემა. და თუ რუსეთმა მოხსნა ასევე სავიზო რეჟიმი საქართველოსთან, მივიღებთ კომიკურ სიტუაციას. ჩვენ დამიმტრულად განწყობილ ოკუპანტ ქვეყანაში საქართველოს მოქალაქეებს ეკნებათ უვიზო მიმოსვლის საშუალება, როცა ჩვენი უედგულესი სტრატეგიული პარტნიორი ხოლმე საკმაოდ კაცრ ვიზებს. თუ ვიზებს? ხო, სავიზო პირობებს. პირობებს და რო აიღო შენ სტატისტიკა, მე რამდენიმე წლის წინ ნახე სტატისტიკა რო აიღო, აი პროცენტულად რამდენს აძლევდნენ ვიზას და რამდენს უარსეუნაოდნენ. სადღაც აფრიკული ქვეყნების ნიშნულზე ვიყავით ჩვენ, რუსებს ჰქონდა ძალიან მაღალი მაჩვენებელი, ანუ რუსებს ვისაც აძლევს. ჩვენ ვიყავით აფრიკული ქვეყნების და იქნებ ქალბატონო ელჩმა იმაზე იზრუნოს, რომ აი არა ხო, ჩუღო მეგობარი, იმაზე რომ უვიზო რეჟიმი ქონდეს შეერთებულ შტატებთან განაცხადდეს შემოტანე ქალბატონო კელი დეგნანი. რატო არა გქ? არცეც არა გქ ჩვენ შემოტანე განაცხადდა, მაგაზე არ ინერვიულო ჩვენ. არ ამგონია ხა სრულ დებილიზმი უნდა იყოს, რომ ამის გამო ჩვენ ხა ვიზა არ მოგცეთ. მაგრამ ძალიან ბევრ ადამიანს უნდა მართლა ამერიკაში როგორ ტურისტს ასვლა და როგორც დასარჩენად და არა შეუწყონ დასახლებას, არა შეუწყონ ხო, მაგრამ ხო აქვე არ დაგავისეს ფინანსური ინტერესი. მოდი ისე უბრალოდ დავჯდეთ და მე სხვა გადაცემაში მიუძღვნათ ზოგადად, გარდა იმისა რა ბიუროკრატიაა და რავადებია დაწესება. ეხა გავიგე რომ ორი წლიანი რიგია, თურმე რო ჩაეწერო ამერიკის ვიზა რო აიღო 300-დან 500 დოლარამდე გახდა, არ ვიცი თუ ცდები მითხარით. ანუ ვიზაში რომელშიც ფულს იხდი და რომელიც შეიძლება არ ჩაგირთყან, 300 დოლარია. 150 მილიონ უკრაინელს თუ აძლევენ იმის საშუალებას, რომ დაპყრობების გარეშე შევიდნენ შეერთებულ შტატებში, ბოდიში 60 მილიონს, 50-ს. ჩვენ რატო მოგწეს 2008 წლის ომის მერე იგივე პრეფერენცია? მაგრამ უკვე რა ხდება გიო, გიო და ჩაბარახთ და შენ რაღაც გინდოდა გეთქვა რა. ამ კითხვასაც რო ვსვავთ, ანუ ხო ერთი მხრივ ძალიან მარტივი კითხვა, ანუ აი ეხა სადღაც ქაბატონო კელი ეხა აქ რო იყოს რა, მეკობრუოთ რო ვკითხოთ, მართლა რო არაფერი დამოკ ნიშნობა არა, ჩემი რა სოფხედელობა ჩემი რა შუაშია. ტურისტულად მიდიوار ამერიკის შეერთებულ შტატებში მოვინახულო, მაინტერესებს თქვა. ქაბატონო კელი, აი კითხო მიშდება. რატომ არის ჩვენთვის ესეთი რთული? ჩვენ ხო არა ვართ ესენი ბანანის რესპუბლიკა თუ არა ვართ? ბანანის რესპუბლიკა თუ მოგვეცი, ჩაგვირთხი, გაგვიშვი, შეგვამოწმე, გადაგო. რატომ აიძულებ რომ მე ვიაროთ მართლა მექსიკის შევიდნენ? საცხალი ეს ხალხი მექსიკის და აშშ-ის საზღვარზე. და რო დავსვა კითხვა რომ ფინანსური ინტერესია, ანდა კიდე რაღაცაა, იცი რომ 300 დოლარს ვიხდი.
Cai, uari mitchari, ragața daușui, ragața ro, urmoz da ati mai zdabi bune. Huachloasi strategiului partniori. Huachloasi strategiului. Ara, huachloasi ce mi strategiului partniori, har. Aia mi-o, și aia mea, hai. Da, asta mă gândesc. Oare nesit cu amintiri. Dacă da, uite ce îmi declară. Ai cu romi marte, te-ai liberat. Asta Gheorghe, sorry, accepti, da, sunt magas, da, ca și retro. Anu, raginda, tora, anu, americii se uci și scanți hadebaro, anu, americii se uci și scanți hadebaro, că ho, utana stor de organul ca anus mai, constituția stoare, da. Am atvara, uera, mocsne, se si, dar aminda, ți-au spus, el și situarea asta niște. El și aris, aromat geneli, sahim țiposi, im concretul națel și rau concretul națel și ce îngua curtier toba. Anu, Kelly Degnan, mă unda ga, că toți gați hadeba, anu, delegire pe mas rasa, razia, chisi diplomatii rang și anu, sahim se pot, sau tare sahim se pot, mini cebuli. Im națel și ran națel și zgoc și e tanem șom. Zoga dat sagare u cursis, gansa zura. Elci spri da nari cartuli suverenitate și el a fost. Și că diplomatia sa kertiena, e sari halta și ori surtiertoba, ho, nu beurice iau slab. Erterti moțemulu bari, sail, anu, ora, erterti moțemulu bari, cerki de șua sau cu nebi, dar rudis a despane, scoate sau cu ecanem și ușa, de nagmo sau lita, da sau leci romidio, da, tu iz globalul proiect, se heba, ama și sakutari kvekanebi shartulobi si interesebi surtiert kvekanebi. Monacileobi, da, ski. Ara imisro sagare ukotri. Mă duc mașina geti ragaz gau aketut. Italii zelci, rogamo uide se kada gau aketus gans khadeba ro mive salmebit, čuem prenebis adgenas, sakartolos da ruset choris. Ta Ameriki zelci sapet zonet. Anu gamot surda bine, da, itura ara, ra Italii zelci marot kwa mere, rato mere, rat, gwinda, čuem euro kavšu, čuem gwinda, ta sauleti ara, čuem ego barki. Sa duplomarte vat media, kartole vide, ali ești tu Amerika, și kvela, mot se mu lobit, Italii upro, čuem ta nahlas gas, gwinda, etni kurat, gwinda, sophedu lobit, gwinda, situaze vabu, pra, šlasru ačapa. Upro, ahlas gas, maši rato, anu, paritet, anu, preparacije, bze tu midga, sakme politikor, ze rats Gheorghe Aganish, nararo, upi rate sobis minicebas, maši rato, atzneven, keli degnes, anu, tava dargon, diplomatia ze საუბრობს ხალხი რომელიც დიპლომატიის ეთიკას არ ღონ. პირდაპირ ელჩი ამბობს რომ მან უნდა გასაზრდოს საქართველოს საგარეო პოლიტიკის ვექტორი. Და მე ისიც გვამინდა მეგობრებო იცი რომ თუ ვინმე გაბედავს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის ხელშეშლას ეს რუსი იქნება მოზამპიკელი ინგლისელი თუ რუს არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ ამაზე უნდა გამოცხადოთ პირდაპირ პროტესტი. Და პროტესტის ნოტა არ მდგომარეობს იმაში რაც ჩვენ აღნიშნეთ რომ არც ერთ ელჩს გარდა იმისა საკუთარი ქვეყნის დესპანად მოვლენილს გარდა ამაზე მეტი დელეგირება არ აქვს რომ ორ სახელმწიფო se poșoris, mă ahtinus, ragața situației normalizează. Da, da, ara, pe ori să se poșoris, da, ara, imis. Ori să se tu mețe da globalul proiect să-mi dis saubari, mașin, acum da vlinde bodes, im globalul proiect este tanamonat în globar, asta se sori să se poșoris, po, țar muat că se ta da proiect. Schoașem tu hevaci, me aravi supleba ara, nu s-a gare, cu se gangiva. A nu ce era să nu, tise, ce nu, arsemus colonizatori, da arsemus colonia. Ho, colonizatori, colutis colonias, usazurau da, să se poebrubis. Moțcoba, s-a rămas, s-a gare, va mă cida. Dar ce nu cure rogon mugmartaven? Instituția se muat scop tese. Ara ne ridică un ident obada și se scola pe rusul în arate. Ai să ai să te tine nații roți am omit. Ai mașcat. Nișnaus, tcoaro, har, cartul, da, nișnaus, caucasie, le scopile pro rusul în arate. Anu, radonem de abstracția și aria. Jaba, jaba, șen, gaxo, ciune, trebuie. Obiectul obi să acma dacă. Jaba, guit hrăz, bodi și mereu, gato, Macron ma tcoa, ram de nimet twistin. Ara ariu, sa cartelul european. Da, dar să ne borim, metodeba, moțamlului, acal gazdoba, calda. Ici mi-te rog, ragața, sum accent deba, Mihail Zakashvili, serti, esco, PR-is dictatorii, hodam, heții, hodam, și modit cu atnogon, n-am, pita prin ce obi, gagi, bitem, heții, ai tavisi, zebune brevi, ragața, ai sizurulis zalit. Deci, racon, ai ții, Maxos, Adre, Ahali, Musulli, hoda, ai la perioade, ai ții, piața și ne-i blu basroi, scheps, ra, patuși. Nu e ca, ce mi bebia ce mi nu iki tarmoșobit guru guria și zis cale romelic are ucue 70 țeli 75 țeli romelic ar are gasuli arsat batumși ar are n-am copi ucureps televizor și ras ești Saakashvilit gas didi tribuna jer piața gaketebule mara maketi gadis ucan veneciis da italiis da ambobs eset frazas ai halho piața da batumi male ajobebs italias da venecias
Nițas. Ha, ucure, ra. Bebo zis, ra, bebo, ra. Romelic tu s-a zis, ra, ucureps. Picio, patum și n-am copiat, magram. Imi sucan cadre birat, schadeba, ibas, ra, ucureps, da. Esruambops, imaze, magari, icneba, psihologii urat. Can anu zebune privat, ragața. Es am zan zustat, mignebul. Ha, ratom, ratom, mă iucune smagalit. Vihat sa e haro, vihureps, moț am lui, am tvinit. Pita pita, ce zi am bops, ai veritan în America. Ai America, mă zic, ce kit hoaps în sma. Șerat, tkvi, șet kiro protesti rokon, protesti kiera, ege kit hebit. Kit hoaro dav svat. Da igive kit hoas sva veha da gadav divar, ce unde kit hoase, Europa stan mi martie, băște ca indati status. Pici, hoșe ileba, kit hoa miște, bada meminat cu ins da gisot. Ugure, candidate status zi la paraki, tana, modi pita pita, itzit hoelam da, nu, mi-ți guicom, sa zuga doi bada, mi-ți misos, itzit ho, nahevar, ce mi-o jahida. Germania și Schorum sunt gada marcina. Cu ecanam sa acașul este regim. Zganda, nahevar, ikituar, nahevar, iaketuar. Vambu, tu rame, hire bule bazia, la parakida, canonzia, sa martali, sa sa martu. Sistema, canonizu zena esoba. Morciara, șesaniștov, ghișdebi Germania ze, ghișdebi Europa ze, suru, keli de grama, mehuecos, armii de America și sasua. Da, scoase ori, zet moment, zget, America le tam ușa, obdigi, ori, eta scutie cu sicelia, nu, erter, dit, sakmaot, dit organizația și romelic sau lebastanico, dacă au și rebit, mă conta a treia America Suiza. Mohta i seru argamă uichene, da? Nu, ar nu mi da, hața asta, dar gamă. Ragața și hodra în conta mere America Leptan, e schinat. Ratu organ, ratu ga, puce viza. Anu, sau kit, ratu hobie hamas, e ha sa mă gândit kit hoso. Europul status, candidat status, azleven Moldovas, azleven Ucrainas. Kibatonu. Ucraina omșia. Am factoris gama ușor. Magra. Romelic vecana jobia sa cartuelos, dar asta statistica modi și ochedot. Corupție zdarkși, cu ecliz ganutare bizdarkși, ganatele biz sistema, sa sa marclu sistema, situi stau bi suble biz sistema, schovre biz done, hvela pe șip jobi vartuare ori vecanas. Ama sa hierbs Moldovac, Ucraina ama sa tkamun ara hierbs, da kide hoazem tavari. Rahteba im kvekanepși. Ucraina și omamde, Otchi sa televizor arhi, da, hurezmo. Opozițiuri, sami, opozițiuri, ganscobi stăcați de aici, res, anu partia, ganscobi de aici. Da, e hari dictatorul, e hari hurivat. Da, am poze, trez, ai gut trez, Davos și Rațmuhta. Tan am cola pertaitat. Sakatou Sarmateba, Davos și Turame Didi Transnațional Compania Iho. Da vine businessmen e bine, ho da vosi sis economicul dash. Khvela gama vida da khvela ambob sakartvelos armatebaze, akhali khashekulobebi ikneba da ar dagvavises bolo. Ra chekheba Ungreti, egretsodobuli Turketi tu arstebi, akhali kabeli, anu egretsodobuli elektronik. Ai magaze risi. Ara, ra mainteresebs. Ekha sva orives gisot, kitkhvas da gio shemina daiqo. Mitkharet, es rogori midgoma. Mă rog să-i dau dasua, nebismer, tanamokalakim. Îi dau dasua, srum. Bicio, Europa smihvars. America și Etebu, state, istoria s-a spatit, sem. Literatura s-a scolat, magram. Îi dau macrom. Aia poze, mera, ato gamodiuar, bananis republica, dar atom ceagrau, dar atom armazele, statusa, sahuețari, ratomag, ratom htebi rusetis. Ruse tu meme. Aia schi tu amag, dar sunt lider, am dinat, sorie, rat smicea motor, am dinat, vim sahurem, ce n-am status, tu guazleven. Ძალიან სწორედ აღნიშნე მე რა ბრო უკრაინაშიც ეხა ომშია და მსხვერპლია და კი ბატონო მესმის რომ ეს სტატუსი მიანიჭეს შეიძლება არ იმსახურებდნენ და ერთგვარი რაღაცა პატარა პრიზივით იყო სანუგეშო პრიზივით მაგრამ აქეთ მოლდოვა იგივე უკრაინა ომამდე სადაც ძალიან იდევნებოდა განსხვავებული აზრი სადაც ფაქტობრივად სამი ტელეარხი დახურეს მე ეს იმით გააპრავეს რომ ეს რუსული პროპაგანდა იყო და კი მაგრამ მაშინ რუსეთ თუდეი ამერიკაში იქამდე უნდა დახურულიყო და რა ვიცი მე მაგ ლოგიკით რეალურად ფაქტობრივად გინდა კორუფციის აღქმით გინდა სიტყვის თავისუფლებით აი ამ ფუნდამენტური ეგრეთ წოდებული ლიბერალური თავისუფლებები ხო მასავეღირებული თორემ ჩემთვის სიტყვის თავისუფლება ისეთ მნიშვნელოვანი არ არის როგორც დაუშვათ socialul cătul dreoba, magra. Mă îngoli și vor răzăz rosu proico. Ok, mara, igive, mativă, logicit, hoila prit, ustrăb Sakartvelo, rogurț Moldovas, iseve Ukrainas. Mașin agamodis, rașe gulia uivară o dotru. Es iho, es amcarebs, im tezis, rom Sakartvelo și sudat meore frontis kaxna. Im tezis amcarebs. Imitor, es iho, Edgoari,
სადამსჯელო ეგრეთ წოდებული ჩვენს მიმართ და ეს არა მარტო ხელისუფლების მიმართ იყო, ეს იყო ქართველი ხალხის მიმართ. არა, გაცხადება აქვს რომ ხელისუფლებას ვაკრიტიკებთ. დღეს გოჩარეკო ხოცი რა თქვა. მოდი შეიტო არ გეგონოთ რომ თქვენო როდის მეორე ხალხს ვაკრიტიკებთ. ჩვენო ხელისუფლებას ვაკრიტიკებთ. ბიჭო, ამ ხელისუფლების უკან და იმ ხელისუფლების ფონზე რომ შეიძლება შევინახოთ. მათი ამონჩეველი და ხალხი დგას და ეს არის ხელისუფლებას რო განაცხადდი. ბოდიში ნიშნავდა რომ უკრაინა ხალხს იმაშობოდი ის პაბლი რო გამორა და ისინი რო ბაშუს ლანცხავენ. აუ ჩვენ გამოდიოდ ხარიბაშვილისტები, ხო ჯერ ერთი? არა. და მე კიდე თქვენ ხალხს ხო? ჩვენ თურმე უკრაინელ ხალხს შეურაცხყოფთ. ხო, ხალხს შეურაცხყოფთ. რა შეურაცხყოფთ? მაპატიე, პირველები გავარდი და ჩვენი ორგანიზაციის დამფუძნებელმა, ხურავჩოხელმა მართლა დილით არ დამაძინა. პირდაპირ ვიტყვი, დილით 6 საათზე მე შეკებით მეორე დღეს გამაქანა და მესამე დღეს მოვედით გიო აქ დაღაცავ თქვი და რუსეთუმე დამიწერეს პირდაპირ. ხო ყველაფერს თვითონ ყველაფერს ლაპარაკობენ და ხო ხა ამაცავთ ეხა ფოტოების გადაღება არ დაუწყიათ. მათი ლოგიკით ყველაზე დიდი მაშინ რუსეთუმეები გამოდია ნოამ ჩომსკი, გამოდია მაიკლ მანი და ისევ დასავლელი მოაზროვნეები, ხო, იმიტომ რომ ისინი აკრიტიკებენ შეერთებული შტატების იმპერიალისტურ პოლიტიკას და ორმაგ სტანდარტებს ყველაზე მეტად და ყველაზე არგუმენტირებულად და სწორედ გაიხსენე შენ ასევე ჩვენთან ბევრს არეული აქვს, ანუ გონია რომ რაღაცა იქ ჯერ ერთი ევროპა არ არის ერთიან, მით უმეტეს ევროპას და შეერთებულ შტატებს შორის უფრო ძალიან ცოტა არის რაღაცა საერთო რეალურად და აბა შენ ამერიკის საგარეო პოლიტიკის და აშშ-ის კრიტიკა ნახე იგივე თუნდაც საფრანგეთში. აბა შემთხვევით გააჩერე ქუჩაში ვიღაცა ინგლისურად დაუწყი ლაპარაკი რა თვითონ გერმანიაში, იმიტომ რომ სადაც ხალხი აზროვნებს რაღაცა რა ვიციან კარგად, ხო, იციან ამერიკის ისტორია, იციან ამერიკის ისტორია და იციან რამდენი უკრაინისნაირი ომი წარმოებული ბოლო ერთი საუკუნის განმავლობაში და რამდენი მილიონი ადამიანი ყავთ გასტუმრებული იმ ქვეყანაზე. სუ ბოლო ვარიანტი, აი სიმბოლურად რომ ახსენდება ეს კადრი, ერაყიდან თვითფრინავი რომ იფრინავს და ჩამოკიდებული ხალხი ავღანეთიდან სამარცხინო ის რო იყო. და ეს რო ჩვენ და ყველაზე მაგარი არის, ბოდიში გაწყვეტე, მაგრამ გვაქვს კიდე 3 წუთი დრო. ყველაზე მაგარი არის, ჩვენ რო ეს კადრი ერთ-ერთ ბლოკში ვაჩვენეთ. კადრები ვაჩვენეთ, რას თვითონ მოხდა, კაცო, მე ხო არ მოვი. და გუსტი დაგვადეს კი არა, საერთოდ დაგვაყადაღეს კი არა, მე მგონი ციხე გაგვიკეთეს იმის. თამარ კიცურაშვი საკ თავისი ციხე და ჩააქსვა იქ, საერთოდ ყველაფერი გაგვიჩერა. ამ მართლა როგორ ავთქო რა ამ ქალს. აი მე ბოდიში ცირისი თქვა მინდა. ესენ უკვე გზნობენ დასასრულს რა. შეხედეთ ადამიანის ღირებულებები, ესეთი რაღაცთან ქართველის შერისთვის გამოვირჩევით. ხო ხა სადღეგრძელოსავით არ მინდა გამომივიდეს. აი მაგალითად პრინციპული საზოგადოება, რომელმაც გამოიარა ამხელა ქარტეხილი და ის ამ თავის ესე ვთქვათ მოტივებით და თავის საწყისებზე დგას, რაც არის რომ სიმართლისთვის ბრძოლა, ხო? აი ხა არა აქ მაგას მნიშვნელობა ადამიან რომელი კუთხიდან აბსოლუტურად სიმართლის ხარეს და უკვე ყველა ხვდება რომ აი ეს კონტინგენტი ჩვენ რასაც ხვდა თავიანთი მეინსტრიმით, თავიანთი ფორმულებით, ამაებით, ამ მოღალატეებით, მედროვეებით, თარგამაძეებით, იმებით, აი რომელიც აი ყოველად ოდიოზურია და ერთი სიბტყეზე აი როგორც უკვე საყოფაცხოვრებო ნარჩენები ეგრე არის. ამ ყველაფრის მე ახალ გლობალური გადანაწილება როცა ხდება ამ სოფლიო წესრიგის, ხო, და ახალი ფორმაცია ხდება, ესენი უკვე გვერდითა საერთოდ არ ჭირდებათ. ეხა ესენი ხელოვნურად თქვენ რომ დააგზდებენ უტყავენ გასხოვებულად და რატო ხდება ამის ეხა როგორ გითხრათ ჭიხაში ქარიშხალს რატო აჩენენ იცი? უკვე საზოგადოებისთვის ისინი არიან ძალიან ოდიოზურები მიუღებლები და მთავრდებიან უკვე რა. აღარც მათი სიტყვა აღარ ფასობს. ეს ეხა ყოველთვის ეხა ეფემერული იყო მაშინაც და მით უმეტეს ეხა ნუ ვიღას ჯერა მსგავსი რაღაც და როდესაც ჩვენ აი შენ სწორად ახსენ ამ კაბელთან დაკავშირებთ ეხა ჩვენ გვეუბნებიან რომ აი შეუერთდეთ სანქციებს, იმიტომ რომ მთელი განვითარებული ქვეყნებმა ეს რაღაც შაბნონური იდიოტური ტექსტი გაზარდა. არა, სანქციებს შეერთებული ვარ. შენ არ ვახდენთ ახალი სანქციები ინახება. თავარი რა არის? ყველაფერზე წინააღმდეგ იწავიდა ქართველიოთ ევროპაში. რუსეთთან დაკავშირებით. შეხედეთ ამათ ბარამოცემულობა არის ან ისე? მარტო იმ ხალხს არა, ვისაც წარსულში აქვს ხელი გასრული და სუფთახელთა თმას ეძებს ახლა. არა, იმ საზოგადოებას, ვისაც ეს დაულაქეს და გასაკუთრებით ახალგაზრდებს. აი მე მქონი ახლა ახალგაზრდებთო მიცი მათ დროს არ უმუშავია კაცო არ ნაცებთან ყოფილა არაფერი და აი და დაბნეულები არის და მოკლედ მინდა უხსნათ. მეგობრებო, შეხედეთ როგორი მოცემულობა. ვინც ამბობს, რომ ჩვენ გვინდა ევროპასთან, გვინდა ყოთ ახლო და ევროპასთან ვერ ვიქნებით, თუ ჩვენ რაღაცა რუსების სანქციას არ შევერთებით, არ გამოაცხადებთ რუსეს ტერორისტულ ქვეყნად, ასე და ისინი ევროპელები ჩვენ თანაბარ უყურეთ პირველ რიგში, შენ რო სახელმწიფო ხარ და გინდა ევროპასთან თანაბარ პოზიციაში უნდა გიყუროს, ხო? შენ თუ ეგრეთ წოდებული თამასა დავარდენილი გინდა არ გინდა მაინც კოლონია ხარ, ხო? ჩვენ როგორ უნდა მოვიპოვოთ თანა
თანაბარ პირობებში ყოფნა მათთან, იცი, ჩვენი გეოპოლიტიკური დანიშნულების რაციონალურად გამოყენებაში. აი ეს კაბელი ახლა რაც კეთდება, ამ ელექტროენერგიის ექსპორტი. ეს რას ნიშნავს, იცი? ევროპას შენ უწესებ კომპრომისს. ახლა ვიღაც გაიცინება, რომ გაღლეტილი ქვეყანა კი ვართ, გეთახმები, დემილიტარიზირებული თითქმის, იმიტომ რომ არ მინდა ახლა მოყვე რა, მართლა ქვეყანა არის ინსტიტუციურად უკვე იშლება და ნუ ცუცაცხვის, მაგრამ ამის შენება ხდება, შენი თამასი საწევა ხდება პირდაპირი ვაჭრობით რა. შენ მეკჭირდები, მაშინ აი გარკვეულ პრეფერენციებზე უკვე აქ ვსაუბრობთ, გესმის? ის კი არა რომ ევროპაში რო იტყვიან რომ აუ რომელიმე სახელმწიფო და ჩვენ არა, ჩვენ ჩვენი პოზიცია გვაქვს და აქ ამ ვაჭრობით და ეს გავს პროექტებში ჩვენ რომ მოხდები, ჩვენ ხდები მშვიდობის ფასად და რაციონალური აზროვნების. აი პოლიტიკური ეკონომიკის, აღმავლობაზეა. შენ უნდა დაჭირდე იმ ევროპელს, შენ კი არ უნდა ჭირდებოდე, შენ კი არ უნდა იყოს. მას ახლა გაგიკვირდება და დაიწყება რომ ჩვენ გაჭირვებული ქვეყანა ვისრაში, ანუ ფაქტი ხო არის რომ ამ ხელა იმაში ყვებით პროექტში. ერთი რამე გითხრა და გიო რა, ძალიან მითხა შეჯამებისთვის მითუმეტეს. ჯაბა. ეგრეთ წოდებული, სადაც მოხდა ეს, ბუხარესში მოხდა ეს მოლაპარაკება. ის რაზე ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ, ნავთო ბაქო ჯეიხანის შემდეგ მნიშვნელოვანი არის მეორე განხორციელებას. ენერგიის ტრანზიცია ლაპარაკი. მართლა მნიშვნელობით მეორეა. რო ესე რომ არ ყოფილი იყო, გიო და ჯაბა. დავოსის აი ხა რაც ხდება მიმდინარეობს. ანუ მაშინ ესე რა გამოცო? კარგი, ჩვენ რუსეთუმეები ვართ. კარგი, ღმერთმა დაიფაროს. ჩვენ არაფერი არ ვიცით. ჩვენ საერთოდ გაგონია შარავა საცხოვრო. ჩვენ სამივეს ახლა ფული გადაგვიხადეს. დიდი ფული მოგცეს ხალხო და ამას ვლაპარაკობთ. თავზე მადგას ჩემი უფროსი ახლა და ვლაპარაკობთ ამას. კაი, აი ამ ლოგიკით ამოგეთ. ბიჭო, თქვენ კიდე ერთხელ გეკეთეთ, თქვენ დებილებო. დავოსის, რატო არ აშუქებს თავარი არხი? იმას რაც ხდება, ეხა დავოსში. მაგას კი უნდა, რა მაინტერესებს? ღარიბაშვილს რატო არ აყენებენ ეს ევროპელი ლიდერები რო ხდებიან იქ? ევროპაში და რატო არ ეუნებიან? შენ რუსეთუმე, შენ რა გაკეთე? რაღაც ასუქეთ, რაღაცა სხვა რეალობას თავაზობ. ვერ ხდები, რაღაცა იცი რა მგონია რომ თოვლი ამათვის შავია და ჩვენთვის რატო არ არის შავი? თეთრია გეუნებიან. სირაქლემის პოზიცია, აკლემი ხარ. რა ხდება? გიო, რაღაცა ხო არის, ანუ აი მაგაზე რა ბოდიში მერაბ, რატო არ ამბობენ? ჩვენ ხო გეუნებიან, ვიღაცა ლიეტოვერ კუბელიუს დერეფნიუსი გამოვა და ამბობს რომ აუ საქართველო თუ არ შეუერთება სანქციებს, რაც ეს იდიოტური ის რო აქვს გამოშვებული რა იმის, რა ქვია, სანქციათა პაკეტი. თან ვინ იფიქრებს, ბიჭო, ინსტიტუცია ის არ არის, დიპლომატია ის არ არის, ვიღაცა გამოგონილი სუბიექტები და ბოდიში. და არავინ არ ეუნება, საქართველოს ოფიციოს ამ შემთხვევაში ხელისუფლებას ღარიბაშვილს იმას, რომ თქვენ ტერორისტულს ქვეყანასთან რატო არ მსგავს ფორუმებზე ხელს ართმევენ და მიესალმებიან საქართველოს ჰაბად ქცევის პროცესს. ვამატებ ერთ შეკითხვას და შენ გაქვს თავისუფლად უკვე რომ რაღაცა გიო, რატო ამ ეს ყველაფერი რატო არ გააშუქა მთავარმა? ანუ აი სახე, მოდი შევხედოთ რა, ორივე ხო ერთ ქვეყანაში ვცხოვრობ, ჩვენც და ისიც რა. უბრალოდ კარგი რაც არის, ანუ რაც იმისთვისაც მისი შუს არ გააშუქეს ეს მოვლენა საერთოდ არ თქოს. და ვიღაცა კუბილიოსმა ტუალეტიდან რო ელაპარაკა მიშას, რომ კუდებიო და რო არ კუდება და ალბათ ერთი სურვილი აქვს რომ ბიჭო რაღაცა სანახევროდ მოკვდიო, ალბათ რაღაც ახალი რაღაც უნდა გამოიგონონ. აი ამ ფონზე რატო ამაზე არ ლაპარაკობენ? რატო გიკვირს მერაბ? თავარი არხი წევე პირველი კიდე რა არის ეს ფორმულა? ესენი ხო არ არიან მედია საშუალებები, ესენი არა პარტიული მედია საშუალებები. მათი მიზანი არის არა ხალხის ინფორმირება, არამედ საკუთარი ინფორმირებაზე ეს ხო დღის წესრიგის გატარება, რაც მათ ესე იგი პარტიულ იდეოლოგიურ თანხვედრაში მოდის. ამიტომ თორე წინააღმდეგ შემთხვევაში გააშუქებდნენ რასაც ვერ უბედავენ თურქეთს, რომელიც აქტიურად სარგებლობს აი ამ უკრაინაში მიმდინარე თან როგორ სარგებლობს ერდოღანი რომ თან ზელენსკისაც ხარს უჭერს იქ ბაირახტარებს აძლევს თან ძალიან დიდი რაოდენობით რუსები მიიზიდა რაღაც პერიოდის განმავლობაში ბარათიროა რუსული მირი იმასაც კი ატარებინებდა არის ამ ბევრი აქედან თურქეთში წავიდა არის ამადროულად მეორე ქვეყანა ნატოში ხო და უდიდესი არის მე ხო უდიდესი ჯარით მე შეერთებული შტატების მერე არის ერთ-ერთი მთავარი ქვეყანა ეხლანდელი სირიის კონფლიქტი აგერ გაგანია მოლაპარაკებებში აზერბაიჯანი არანაირი ფრენები არა შეუშერებია რუსებთან ჩვენ თურქეთკარ წამოვედით პეტერბურგიდან და რუსებიც ამას სატრანზიტო სარგებლობენ და რეალურად ეს რაღაც დიპლომატიური თვალსაზრით იგივე იქ შედგა ხო სტამბულში პირველი რაუნდი მოლაპარაკებების მართალია წარუმატებელის რუსეთსა და უკრაინას შორის მაგრამ აი ეს რასაც ვერ უბედავენ თურქეთს იმიტომ რომ ჩვენ გვიბედავენ ამ ყველაფერს იმიტომ რომ ჩვენ ვართ თანამედროვე დასავლური კოლონია სუვერენიტეტის ნიშნების გამოვლინება ჩვენმა ქვეყანამ დაიწყო აი ბოლო 1-2 წელიწადია იქამდე
pulsi ar guesinjeboda, eha daiqo ragatsa gamoulineba da unda imedi vikoniot da chveni patara mtsiredi tsvili shevitanot ro ai ეს სუვერენიტეტი გაძლიერდეს. Მერე მიუძღვნათ ერთი გადაცემა, რომ რეალურად ეს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებიც ესეც რეალურად არის გარკვეულწილად ჩვენი სუვერენიტეტის შეზღუდვა. მაგრამ ის ხო არ ამას შევეცადოთ, რომ შაბათ პრეფერაციებზე და იმებზე საუბარი ექსპორტ იმპორტზე ჯერ ჩვენ რა გაგვაჩნია და მაღაზე კოტირებები როგორ ხდება ჩვენს მსგავს სახელმწიფოში, უბრალოდ რაღაც თქმამი და მაგ ეს განვავრცოთ რა, შენ გასულ შაბათს ამოვიღეთ ეგ საოჭო ხელშეკრულება გავიარეთ აქ ერთი ჭკვიანი კაცი ყოდა ეკონომიკის გავაკეთოთ ეგ ძალიან საინტერესო იქნება ეგ გავიაროთ და უბრალოდ რისი თქვა? Да საერთო სუვერენიტეტის საკითხის გავიაროთ რა. კარგი იქნება რომ ზოგადად აი მონეტარიზაცია გამიზნეს. ახსნა განმარტება გავაკეთოთ, მაგრამ კავშირში შევარდეთ რა. ხო, რა სუვერენიტეტი მარტო ტერიტორიით ვერაა, სადღაც აქ არის რა. აი სუვერენიტეტი აქ არის და თავზე არ უნდა და გაგიკეთოს, რაც არ უნდა მაგარი ის იყოს ელჩი და ის იყოს, რა ქვია, წარმოვიდა დეგოლი რა. ეს არ უნდა გაკადრონ და ეს კი სუვერენიტეტი შეხება კი სხვადასხვა ფორმით არის. თურქეთს ხო და მე რა მაინტერესებს? რა მოიყიდა ბრენდები ამ რუსეთში? ჩვენ რო ქუჩაში დავდევდით და გინდა სამართალო რამე ხდებოდა, ხო? იქ იყო რაღაცა ბუტიკები. როგორც ამბობდნენ ესენი. ხო, ამოიყიდება და დავთავრდა. ჩვენ რო ჩავედით მოსკოვში სხვა შორის მაინტერესებდა და იცი როგორ დავდიოდი თავიდან რო, ნუ ბაი რაღაცა კი ვიცოდი და ინფორმაცია ქონდა, მაგრამ მე ვფიქრე რომ ახსოვს ხო გიორგი, ხა პეტერბურგზე აღარ ალაპარაკი, ნუ ჯერ და მაინც შეულებრეთ ხო, უბრალოდ მე რა ყველაფერი ღია, ყველაფერი ვინ გიკრძალავენ ყველაფერს და მათ აქვთ ამისი უფლება გესმის? ანუ ორმაგი სტანდარტი ჩვენთვის, ხა მაგალითად თუ თურქეთი ამას ლავირებს, კი გასაგებია ჩვენ პატარა ქვეყანა გვაქვს, არაფერი არ აგვაქვს, არც ის არის, მაგრამ ბიჭო საიდან რაც ხო უნდა დავიწყოთ? აი რა რის თქმა მინდოდა, იცი პულსი ესინჯება ბოლო პერიოდიო ქართულ უცნებას ყავს ძალიან ბევრი საბოტაჟნიკი, რომელიც ის მუნიციპალიტეტის მთავრობაში რომელიც ყავთ პარლამენტში, რომელიც პირდაპირ აწყობს საბოტაჟს და რატო? ჩვენ ვიცით ხალხი, რომელიც ახლა მაგის პერსონიფიცირებაც მოვა, რომლის ბიზნესებზე და ოჯახის ბიზნესებზე უკვე ხელისუფლებას რომ მივიდა რაღაცა, შეება საგამოძიებო უწყებები დაინტერესებული იყვნენ და პირდაპირ მათ ფული გადაიხადეს და ვისთან გადაიხადეს, ისიც ხო დასაშელია და მოახდინეს წარმომადგენლებით ორგანოში საკანონმდებლო აი ამ ხალხის ჩასმა. ეს ხალხი ახლა პირდაპირ, ანუ ჩვენ უყურეთ რა მოცემულობა გვაქვს ამ გლობალურ პროექტებს საუბრობთ. საომარი გამოწვევა ღარიბაშვილი ახლა მართლა ზოგჯერ მეწოდება ხოლმე ხა მაგის დაცვის პოზიციიდან კი არა, იქიდან ესადგება და იმასთან ივაჭრებს იმასთან და აი ეს რაღაცა ამორფული კომიტეტები საპარლამენტო გენდერული საბჭოს ვიღაცა გამოდის, აი დაყენებული სახით გოგო და გვიხსნის რომ იცი საქართველოსთვის უპირველესი და გარდამტეხია რომ გურიაში თაში ეხა გაჭირებულ გლეხს იმის მაგივრად რაღაცა პოტენციალი გაუზარდო და რაღაცა თვითმართველი ერთეულია თუ რაღაცა ბიუჯეტიდან დააფინანსო და სოფლის მეურნეობის რაღაც შეუკრა გენდერულ ზეგავლენა წყლის რესურსებზე და ამ იდიოტობებში ხარ დიდი მადლობა, დიდი მადლობა, მოიწვით თუ შეიძლება გიო შენ მინდა დაამთავრო. არ ვიცი, ნუ მესმე ზან ისეთ კითხვა, მაგრამ მაინც არის თუ არა ბოლო ბასტიონი? ყველანაირი პირდაპირი ირიბი უკრაინა აი ამ ნაცების ჩვენ იმ ნაცებზე ვიზებს ლაპარაკოთ იმ ოპოზიციაზე, იმიტომ რომ დამარცხდება უკრაინა, ანუ მათი წარმოსახვაში ღმერთმა მშვიდობა იყოს რა, მშვიდობა ხვალე მორჩეს ეს ომი და მშვიდობა იყოს, დამარცხდება უკრაინა, მარცხდებიან ესენი პინათად, გაიმარჯვებს იქ უკრაინა, ესენი მოდიან და აკეთებენ იმას რასაც აშღერებენ კიდევაც, ბრუნდებიან ხელისუფლებაში და აბა ცოცხები, აბა გამაუპუტავრობის აი შემომოპირები, რომლებიც თურმე ყველაზე მეტ ჯარი ყავთ იქა და ახალაი ეს ჯარი ყავდა, არის თუ არის ბოლობასტიონი მათი და უყურებენ თუ არა ასე უკრაინას? ნამდვილად არის ბოლობასტიონი, ისინი აქედან გამომდინარე არიან აგონიაში, იმიტომ რომ ხედავენ რომ აი 30 წლიანი ილუზიები რითაც ყვებავდნენ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, აი მათ თვალწინ ინგრევა. სავარაუდოდ ჩვენ მომწერენი გავხდებით ახალი მსოფლიო წესრიგის შექმნის. კი ბატონო, იქ შეიძლება იყოს ახალი პოცდამი, შეიძლება იყოს ახალი სტამბული, შეიძლება იყოს ახალი იალტაი დრუ. რეალურად მათი როგორც ფინანსური, ასევე პოლიტიკური გავლენები იფანტება ჰაერში და ესენი აი აქედან გამომდინარე, ამიტომ არიან ესეთი არაადეკვატურები. ამ ყველაფერს ხედავენ და აი ეს ეფემერული და ილუზორული ნატოში ინტეგრაციაც აი მოსახლეობა კარგად ხედავს, რომ ნატო ვერ დაიცვა უკრაინა, ნატომ ვერ დაგვიცვა ჩვენ 2008 წელს და ღმერთმა აქნას კიდევ ერთხელ რომ გაბედოს ჩვენმა ჩდილოელმა მეზობელმა
აქ შემოსვლა იმ შემთხვევაში ვერ დაგვიცავს ნატო. ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში მარტო ჩვენი თავის იმედი უნდა. კი ბატონო, ჯობა იგივე და არის თუ არა ბოლო ბასტიონი ნატო ახსერა, ძალიან საინტერესო თემა, ამაზე ვილაპარაკებ. არის თუ არა ბოლო ბასტიონი იმ ნაციებისთვის და იმ ოპოზიციისთვის, რომელიც ჩვენ ახლა გვეუბნება, რომ თურმე ჩვენ ყველაზე მშიშრები ვართ. სოფლიოში ყველაზე მშიშარი ერევა, თუ ხა დაუწექით რუსეთს უკრაინასთან ომში. მარტივ რამეს ვიტყვით, აქ უკრაინაზე და საქართველოზე და იმაზე რუსეთზე არ არის საუბარი. აქ არის ხელისუფლების პირთა წრე, რომელიც 2003 წელს ვარდების რევოლუციით საქართველოში მოვიდნენ და 2004 წელს ნარინჯისფერებით მოვიდნენ, ეგრეთ წოდებული არანჟევიკებით უკრაინაში. ორივეს სინქრონული დასასრული ხდება. ამას არც რუსეთი აკეთებს მარტო და იქით ამხრიდან არც უკრაინა არ იბზის მარტო. ეს არის გლობალური გადათამაშება და ამ კლანმა, რომელიც და სხვა შეიძლება ამერიკაში ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ყავს და შეიძლება რაღაცა გარკვეული ამერიკელებს აღარ უნდა თავიანთი აგენტურის გარკვეულ იქ პირთა წრეს, ის აგენტურა რაც ყავდათ უკრაინის ხელისუფლების საქართველოს. ამ ორს ამთავრებენ ახლა, ერთად მოვიდნენ და ერთად ამთავრებენ და დანარჩენს უკვე ხალხი გამოუტას ვერდიქს. დიდი მადლობა. ჩვენ როცა შემდეგ გადაცემაში ვისაუბრებთ სუვერენიტეტზე, მინდა სტატისტიკა მოვიყვანოთ, რა ძალიან საინტერესოა. ახლა ჯაბა მახსენა და პროვოცირება ამან გამოიწვია ჩემში, რომ ამერიკაშიც არ არისო ესე თლათი როგორ არის. ევროპაში ჩატარდა გამოკითხვა, საერთოდ ვინ იყო მოსახლეობას კითხეს, ვინ იყო მომხრე, რომ ეს ომი იყო, ვინ უჭერდა მხარს. ეს ბოლოს ხოლის ხო, ბოლო გამოკითხვა 72. იტალიაში იყო 50-50-ზე სხვა შორის. ნუ იტალიაში თავის ახსნები აქვს რუსეთთან დამოკიდებულებით. და გერმანიაში 40-39. 40-39. ძალიან საინტერესოა. შეგვიძლია მოვიძიო სხვა დასვით ეს მოიც ევროპული. ეხა ბოლოს რო დაიდო ის ხო არის, იქამდე 1-2-3 კული ჩადრე ჩატარდა. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ქონდა სკანდინავიის ქვეყნებში, რა თქმა უნდა, მაღალი ისაა ცხოვრების სტანდარტი. ამიტომ რატო ამბობს, როცა ჩვენ სუვერენიტეტზე გვექნება საუბარი და ზოგი. მოდი ეს მაგალითებს ვაჩვენოთ და მოიცა ევროპაში, შვეიცარიაში თუ ყოველ მოქალაქეს იმის მოლოდინი აქვს და ნდობა აქვს სახელმწიფოს მიმართ, რომ ყველაფერზე რეფერენდუმ ჩაატარებს და ესეც ხდება ბევრი რამ. აკ კანონის მიღებაზე არ აგვაქვს ჩვენ იმის უფლება. ჩვენ ნატო გვიწერია იმაში და რატო არ აგვაქვს? დავსვათ კითხვა, რომ მოდი რეფერენდუმი თავიდან ჩავატაროთ. 20 წლის უკან და 10 წლის უკან მესმის, მე შეიძლება ვიყავი იმ მომხრე კაცო, მეც ამაკ ხელი მოწერო ნატოში თქო, იმიტომ რომ ვამბობ რა ხა, ნუ მაგას რაჯობ და ნატო შე მიგვიღებენ დღესვე იმარა. ხო მე მიგვიღო სამივე. ეს არ არის რეალურად. სამივე არ მიგვიღებენ ისე. არა არა, რა მეტი ხა, ჩვენ გასმე სამივე, აი ამათ მაგიროთაც ვამბობ. ხვალ ნატო მიგვიღოს და გავხდე ჩვენ 40 რა ქვია 27 ქვეყნის მეგობარი გახდე ჩვენი, წამოდით აი სადახართ რა, სად არის ეს კარები მაპზე მეტი თუ რაღაცეები, მაგრამ რაციონალურად რეალისტები იყავით რა, მაგრამ ვერ ახართ, ვერ იქნებით, წინთ სადაც გინდათ, ჩვენთან გინდათ, თქვენთან გინდათ, ნებისმიერ ადამიანს დაგიჯდებით და მინიმალური დავიწყოთ. დაწყებით ის სკოლის გაკვეთილებით დავიწყოთ და თუ გინდა გავიდეთ დოქტორანტობის დაცვაზეც, ყველგან წააგებთ 10 თონს, იმიტომ რომ უვიცები ხართ, უცოდირები ხართ, უბრალოდ მოწამლული ხართ რაღაცით, ოი მე გირჩმა თქვა, ო მაგარი შურდაცო, ო მაგარი ტიპია. ფესურა ფსევდო ჯაფარიძის განცხადება. კარგაზანდებოდეთ, დიდი მადლობა გიორგი. მადლობა, მადლობა შენი ადგილაცემა. კარგაზანდებოდეთ, ბოდიში ემოციებისთვის, მომავალში ხედავთ რამდენ ახვამდეს.